Partia თავისუფალი საქართველოს თავმჯდომარემ კახა კუკავამ შეხვედრებით ერჯოლის რაიონის სოფლებში გამართა. კუკავამ შეხვედრაზე ადგილობრივებს პარტიის საარჩევნო პროგრამა გააცნო. საუბარი შეეხო სოფლის მეურნეობის პრობლემებს და აგრარული სექტორის განვითარებას. პარტიის წარმომადგენლები სოფლის პრობლემებსაც გაეცნენ. კახა კუკავამ ქართული პროდუქციის რუსულ ბაზარზე დაბრუნების მნიშვნელობაზე ისაუბრა. თავისუფალი საქართველოს წარმომადგენლები ერჯოლის რაიონის სოფელ ჩხარშის ჩავიდნენ. არავის არ ჭირდება საქართველოს სოფლებში არც იუსტიციის სახლები, არც პლასმასის პალმები, არც ფანტანები, არც შუშის სახლები. დღეს სოფლის მთავარი პრობლემა 21 საუკუნეში არის ის, რომ საქართველო არის გაუდაბნოებული და მთავარი პრობლემა არის წყალმომარაგება. პრაქტიკულად არც ერთ სოფელს წყალი არ მიეწოდება. მთავარი პრობლემა არის გაზიფიკაცია. ის რასაც სააკაშვილი ამბობს, არის აბსოლუტური ტყუილი, თითქოს გაზი შეყვანილი იქნა სოფლებში, გაზები მიყვანილი იქნა სოფლამდე, მაგრამ ოჯახში შეყვანა ღირს ისეთი თანხა, რომელსაც მოსახლეობის 1%-იც ვერ იხდის. სოფლის ბელმონ ესა ქიმია ფაქტორია ძალიან ძვირია. სასუქები 55 ლარი გასო 25 ლარი და მუშაობდა, ახლა გვალვა არის ისე, რომ ერთი წაროს ვერ მიიღებს ხარიდან.